მოდი ვნახოთ მისი ფიქრები დღეს თქვენს მიმართ, რა არის თქვენი ჩაფიქრებული ადამიანის. დღეს ძალიან გადაღლილი ვარ, ამიტომაც ნუ მიწყენთ გაუღიმარ ხელმწიფედ ყოფნის თავისუფლებას და იმას, რომ უბრალოდ დღეს გაუღიმარი ხელმწიფე ვარ. გაუღიმარი ხელმწიფე არა, გაუღიმარი დედოფალი. ხო და ნახეთ რა ხდება. მთავარი არსი აქ რაში, აი რაში მდგომარეობს, რომ გამოსავალის ძიება რაც არის, ადამიანს აოცებს ძალიან, რომ ძალიან სწრაფად იღებს გადაწყვეტილებებს. და აინტერესებს, როგორ შეგიძლიათ, რომ მისი გული გაჭიროთ, რომ მუდმივად ზრუნავდე და ანუ გეშებდე მას. როგორ შეგიძლია, რომ ფინანსური ნაკადიდან გამომდინარე ძალიან საინტერესო შეგრძნებებში იყო და საერთოდ როგორ შეგიძლია, რომ აკონტროლო ფონები ისე, რომ აღარასდროს არ დაუტოვო გასაქანი და შეკითხვაზე პასუხის გაუცემელი მდგომარეობა. რომ შენზე ფიქრობს იმას, რომ ხარ ძალიან ძლიერი ადამიანი, გაქვს ძალა, ენერგია და ხარ ძალიან, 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 ძალიან სენსიტიური და ემოციური ადამიანი ხარ, ძალიან ცეცვლოვანი, ძალიან სექსუალური, ვნებიანი, ხარ ვულკანი, რომელსაც ვერასდროს ვერ იოკებს წყურვილად და ყოველ ჯერზე უფრო მეტად უნდებით, წყურდებით, უნდა თქვენთან კონტაქტი და ეს მისთვის იმდენად საინტერესოა, რომ თითქოს აი ამ საინტერესო და მშვენიერ სამყაროში ხართ კომპასი მისთვის, სადაც იკვლევს გზას და ამ გზაზე ნამდვილი საუცხოო, საინტერესო და მუდმივად აი ბრილიანტი ადამიანი ხართ. ამას ფიქრობს თქვენზე. მადლობა ყურადღებისთვის.